დიღმის ტყე-პარკის ტერიტორიიდან ცხვრის ფარა გაიყვანეს ორგანიზაცია უსაფრთხო სივრცის დამფუძნებლის ანა გაბრიაძის ინფორმაციით მას მერიის ზედამხედველობის სამსახურიდან დაუკავშირდნენ და ცხვრის ფარის ტყე-პარკიდან გაყვანის შესახებ აცნობეს. როგორც ანა გაბრიაძე ამბობს, სულ ცოტა ხნის წინ პარკში ახალი პრობლემა გაჩნდა. პარკის ტერიტორიაზე საკანალიზაციო ჭის ცხრა დაიწყეს. აქ იყო ორი ფარა, რამდენიმე დღის წინ გაიყვანეს და ჩამოართვეს ერთი, როგორც მითხრა, მან როგორც მითხრა, ერთი ფარა გაიყვანეს და დღეს ვესაუბრე და მითხრა, რომ რამდენიმე საათის წინ მეორე ფარა გაიყვანეს დიღმის ტყე-პარკის ტერიტორიიდან. დაიწყო ისევ ტყე-პარკის ტერიტორიაზე საკანალიზაციო ჭის ცხრა. ქვემოთ ულაგია და ქვები და ეს ყველაფერი მიდის ნიადაგში და აქ ისეთი ქანობია და ისეთ ახლოს არის გრუნტის წყლები, რომ ეს უარესად დაჭაობებას გამოიწვევს. ამის გაკეთება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება.